Საპროტესტო აქცია ფოთში სატვირთო მანქანების 600-მდე მძღოლი შესაძლოა სამსახურის გარეშე დარჩეს. მათი განმარტებით ორი თვე არაც კომერციული ფირმები ტვირთის გადაზვიდვისთვის აღარ მიმართავენ. მომსახურებას კი საქართველოს რკინიგზას უკეთავენ. აქციის მონაწილეები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. ფოთში საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული მძღოლები, როგორც ინდმეწარმეები, ქვეყანასა და მის ფარგლებს გარეთ სატვირთო საკონტეინერო გადაზიდვებზე წლების განმავლობაში მუშაობდნენ. Შეძლეს მუშაობა და ჩვენ დავწით უმუშევრები. გამომდინარეობს იქიდან ფირმები, სადაც ხელშეკრულებები თუ არ და მუშაობთ, გვეუბნებიან, რომ ხდება კინიგზით გადაზიდვა, სერიოზული გადაზიდვები ხდება კინიგზით. დაგეგმილად ვაწარმოებდით ტვირთებს, ანგარიშს ვასწორებდით საგადასახადოსთან. ხო და ყველაგვარი წინაპირობის გარეშე გაქრა ტვირთები. ხო და აღმოჩნდა ყველა პრობლემის წინაშე. ასე უეცრად გაგვიქრა ხელიდან ეს შემოსავალი, ბანკებთან გვაქვს პრობლემა. და საგადასახადოში კიდე და რა ვიცი რაღაც საშველი თუ იქნება და დაგვეხმარება ამ თავრობა ან ვიმე ძალიან კარგი იქნება.